საქართველოს საკანონმდებლო ორგანოში უკრაინის შესახებ განცხადება მიიღეს. განცხადებაში ნათქვამია, რომ რუსეთი ვერც უკრაინას, ვერც საქართველოს ვერ შეაცვლევინებს ევროპულ არჩევანს და იძულებით უარს ვერ ათქმევინებს ასოცირების შეთანხმებაზე. უმცირესობის წევრების თქმით, მათი პოზიცია რუსეთის როლზე კიევში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით განცხადებაში თითქმის სრულადაა გათვალისწინებული. უკრაინის შესახებ სპეციალურ განცხადებასთან დაკავშირებით უმრავლესობასა და უმცირესობას შორის კონსულტაციები მთელი დღის განმავლობაში მიმდინარეობდა. დღევანდელ სესიაზე კი დეპუტატებმა კიევში დაღუპულ აქციის მონაწილეებს წუთიერი დუმილით პატივი მიაგეს. ხაზს უსვამ ჩვენს ერთობლივ და არამხოლოდ პარლამენტის დარბაზში შეკრებილი პარლამენტის წევრების, არამედ ქართველი ხალხის სრულ ერთსულოვნებას ჩვენს მეგობრებთან, უკრაინელ ხალხთან ჩვენი სოლიდარობის და კიდევ ერთხელ იმას გამოთქვამ, რომ ჩვენი ეს განცხადებაც იქნება ძალიან მცირე, მაგრამ ჩვენი წვლილი საკითხების მშვიდობიანად მოგვარებაში. ჩვენ მამწუხარებას გამოთქვამთ იმასთან დაკავშირებით, რაც ხდება ქვეყანაში, ის რომ ორივე მხარე ბუნებრივია, მხოლოდ დიალოგის გზით უნდა მოაგვაროს ეს პრობლემა, ის რომ ხელისუფლებას ეკისრება უპირველესი პასუხისმგებლობა იმისათვის, რომ დეესკალაცია მოახდინოს არსებული ვითარების. საუბარი არის რუსეთის როლზე, საუბარი არის იმაზე, რომ არავითარ შემთხვევაში არ უნდა შეუშალოს რუსეთმა ხელი არც უკრაინასთან, არც საქართველოს ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერაში ევროპის კავშირთან და ერთ სიტყვით უმრავლესობა ამ წინადადებებისა არის გაზიარებული. რა თქმა უნდა, ჩვენთვის სასურველი იქნებოდა, რომ კიდევ უფრო მკაფიო და საქართველოს ინტერესების შესაბამისი ყოფილიყო ეს განცხადება.